ცოტა ხნის წინ ეს არის სამშენებლო ბაზრის განვითარება ბაზრის მოთამაშეებმა ასოციაციის ფორმით გააერთიანეს საკუთარი ძალისხმევა და ტექნიკური რეგლამენტის სამშენებლო სამუშაოების სახელმწიფო შესყიდვისას ზედნადები ხარჯებისა და გეგმური მოგების განსაზღვრის წესის დამტკიცების შესახებ საქართველოს მთავრობის 2014 წლის 14 იანვრის 55-ე დადგენილებაში ცვლილება შეიტანეს რა იცვლება მშენებლებისთვის ამას ჩვენი შემდეგი სტუმარი ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ანა საბახტარაშვილი გვეთქვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერთვება. ანა, მოგესალმებით, რა მარტივდება ამ ცვლილებებით ბიზნესისთვის პირველ რიგში, ეს გვაინტერესებს ბუნებრივია. გესალმებით, ელენე. პირველ რიგში დიდი მადლობა მოცემული საკითხით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ ყველას მოგეხსენებათ, ინფრასტრუქტურული პროექტები საკმაოდ მოცულობით წარმოადგენს ზოგადად სახელმწიფო შესყიდვების ჭრილში. შესაბამისად, ლოგიკურია, რომ ძალიან ბევრი სამშენებლო კომპანია თავის ბიზნეს საქმიანობას და მოლოდინებს კლიენტ თუ არა მეტწილად ამყარებს სწორედ სახელმწიფო დაკვეთებზე. შესაბამისად ის რეგულაციები, რომელიც მოქმედებს სახელმწიფო შესყიდვებთან მიმართებით, საკმაოდ მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, არსებობს სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობა, თუმცა სამშენებლო ბიზნესთან დაკავშირებით გამოცემული არის არაერთი ტექნიკური რეგლამენტი თუ კონკრეტულად რეგულირებელი აქტი. ერთ-ერთი მათგანი სწორედ არის ეს რეგლამენტი, რომელიც თავდაპირველად 2012 წლის დასაწყისში მიღებული იქნა ეკონომიკის მინისტრის ბრძანების, ხოლო 2014-ში უკვე მთავრობის დადგენილების ფორმატით. მნიშვნელოვანი რაც აქ არის, მოცემული ტექნიკური რეგლამენტი ეხმიანებოდა და ეხმიანება როგორც ტენდერების შემთხვევაში რეგულირებას, ასევე ერთპირთან მოლაპარაკებას. ჩვენ რა ართულებდა საკითხს ანა და რა შეიცვალა ახლა ამ ცვლილების შემდეგ? ასოციაციას, ისევე როგორც მის წევრებს და არამხოლოდ ასოციაციის წევრებს, ასევე სხვა სამშენებლო კომპანიებს, ფაქტობრივად დიდი ხანია გააჩნიათ კონკრეტული პრეტენზიები მოცემულ დადგენილებასთან მიმართებით. პირველი ეს არის ის მოგებისა და ზედნადები ხარჯების განსაზღვრის მაქსიმუმები, რომელიც განსაზღვრულია მოცემულ რეგლამენტში, ანუ 8%, რომელიც ფაქტიურად, ასე ვთქვათ, რომ შევხედოთ, მხოლოდ სამშენებლო ბიზნესთან მიმართებით მოქმედებს და არც ერთი სხვა სექტორი, დაწყებული, ასე ვთქვათ, მაგალითად კარტოფილის მიწოდება, სახელმწიფო შესყიდვების კუთხით დასრულებული კომპიუტერული ტექნიკით, ამ შეზღუდვებს, ასე ვთქვათ, შეზღუდვების ქვეშ არ ექცევა. ეს გარკვეულწილად ჩვენი აზრით იყო დისკრიმინაციული მიდგომა სამშენებლო კომპანიებთან. მოხდა ეს იგი მოცემული შეზღუდვის ტრანსფორმირება რა კუთხით, ანუ რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემსყიდველს თავისი ხარჯების პროგნოზირებისას ჭირდება გარკვეულწილად გარკვეული კალკულაციების გაკეთება. ამ კალკულაციების ნაწილში მოცემული შეზღუდვა იარსებებს და შემსყიდველი იქნება, შემსყიდველს ექნება შესაძლებლობა, რომ 8-ით დაითვალოს მოგება და ზედნადები, თუმცა უკვე ხარშთაღრიცხვის ატვირთვის ნაწილში, იგივე ტენდერის ფარგლებში, ვაჭრობის ნაწილში და შემდგომ სამუშაოების შესრულების ნაწილში ამის ვალდებულებას თვითონ სამშენებლო კომპანიას აღარ აქვს. და რა შეიცვლება, აი რას გამოასწორებს, ესე ვთქვათ, და ეს უკვე სამშენებლო აქტივობის თვალსაზრისით როგორ გამოიხატება და რიცხვებში თუ გაქვთ დათვლილი ეს ეფექტი, რაც შეიძლება ბიზნესმა მიიღოს და ქვეყნის ეკონომიკამ? Ну, ამ კონკრეტულ შემთხვევაში და რომ ვისაუბრეთ, ნებისმიერი ბიზნესი უნდა განიცდიდეს მუდმივ განვითარებას, იგივე ტექნოლოგიური პროცესების გაუმჯობესებაზე ორიენტირება, გაცილებით მარტივად არის შესაძლებელი ამ პირობებში, როდესაც უკვე შენებელს აქვს შესაძლებლობა, რომ უფრო იაფად შეასრულოს სამუშაოები, თუმცა მოგებაც ნახოს, პირველ რიგში რეინვესტირების საშუალება, მეორე რიგში, რა თქმა უნდა, მოგების გადასაყარი. თუმცა ეს არ იყო ძირითადი პრეტენზია. ძირითადი პრეტენზია ჩვენ ქონდა გამარტივებული, ასე ვთქვათ, შესყიდვის ერთპირთან მოლაპარაკების დროს ანგარიშ წორების ნაწილში, სადაც სავალდებულოს წარმოადგენდა ფაქტობრივი დანახარჯების მიხედვით ანაზღაურება. მარტივად რო ვთქვათ, მაგალითად თუ ხელშეკრულება გაფორმებული იყო 1 000 000 ლარზე, თუმცა მშენებელი ფაქტობრივ დანახარჯებს შემდგომ წარადგენდა 600 000-ზე თავისი, რა თქმა უნდა, დაშენებული ზედნადები და მოგებით, ის მიიღებდა ნაკლებს, თუმცა თუ დანახარჯები წარმოადგენდა 1 000 000 ლარზე მეც, ვერ მიიღებდა მეც. ერთი ეს, რომ ასე ვთქვათ, არათანაბარი მიდგომა იყო და რა შეიცვალა ანა? ამ კუთხით, ანუ ფაქტობრივი დანახარჯები რეალურად აღარ არის დღეს, ასე ვთქვათ, ერთადერთი გზა, იმიტომ რომ შემოვიდა ეგრეთ წოდებული ლამსამ კონტრაქტების დადების საშუალება. ეს არის ფიდიკის საერთაშორისო კონტრაქტების ერთ-ერთი ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, პრაქტიკა, სადაც ფიქსირებული ფასით იდება კონტრაქტი და უკვე მშენებელი ანაზღაურებას იღებს იმ ფასად. დიდი მადლობა ანა, ეს იყო ანა საბახტარაშვილი, რომელმაც სამშენებლო ბიზნესის